დავიწყოთ გაშლილი მაჯექს თითქმის პორში. ჭიდაობა 11 წლის ასაკში დავიწყე სოფელში ქართული ჭიდაობის ტრადიციულ დღესასწაულებზე და ზაფხულობით ქართული ჭიდაობები ტარდებოდა ტურნირები და იქიდან დავიწყე. როგორც სპორტსმენი დიდ შედეგებს ვერ მივაღწიე ტრამვის გამო, ჩამოშორდი აქტიურ სპორტს, მაგრამ შედეგად გავაგრძელე სამწნულო მუშაობა. ჩემი სიყვარულიდან გამომდინარე ქართული ჭიდაობისა, გადავწყვიტე რომ ქართული ჭიდაობის მწვნელად გამეგრძელებინა მუშაობა. სამწნულო ცხოვრება დამეწყო და უკვე 21 წელია ქართული ჭიდაობის მწვნელი ვარ. ჩემთვის ჩემი ქართული ჭიდაობა არის ყველაფერი. ბავშვობიდან რომ დავიწყე ქართული ჭიდაობა და 53 წლის ვარ დღემდე, ქართული ჭიდაობის გარეშე ცხოვრება არ შემიძლია და ერთი დღე არ ვცხოვრობ ქართული ჭიდაობის გარეშე. უამრავი რა ვიცი, ბავშვი გამიზრდია, უამრავს ვზრდი და რა ვიცი, სანაპირში სული მაქვს ქართულ ჭიდაობას არ ამგონია ჩამოვშორდი. ძალიან პერსპექტიული ახალგაზრდობა მოდის, რომლებიც სული და გულით არიან ჩართულები, ძალიან ადვილად ითვისებენ ქართულ ჭიდაობას, რამე თუ ქართული ჭიდაობა ქართველი კაცის მენტალიტეტში დევს და ფიქრობ სულ მალე საქართველოს ჩემპიონები და სოფლიოს ჩემპიონების გვეყოლებას. სამოიყვან ჩავდები და ხელი მიწიო. გავიგეთ? 2021 წლიდან შემოვიდი ქართულ ჭიდაობაზე, ძალიან კმაყოფილი ვარ მე პატამასწავლებლით, მიხარია ახლა აქ რომ მოვდივარ ყოველთვის, იმიტომ რომ როცა შემოვდივარ ტატამზე და ტატამზე რომ ჩემს ფეხს ვდგამ, ჩემი ყველა პრობლემები მიხსნება რა, ანუ ასე ვთქვათ, შვიდად ვარ. პატამასწავლებლზე, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი კაცია, ის ყველას უდგება მეგობრულად, ძმაგაცურად, როგორც საჭიროა ისე. გვასწავლის ყოველდღე ახალ ილეთებს რა, როგორც საჭიროა ისე და რავი ახლა სხვა იმედია მაქვს რომ მე და პატამასწავლებელი და ჩემი თანაგუნდელები ბევრ რაღაცას მივახცევთ ერთად. ბუნებრივია ძალიან საპასუხისმგებლოა ბავშვთან მუშაობა, ბავშვის ფსიქიკა განსხვავებულია, ინდივიდუალურია, ყველა ბავშვი ინდივიდუალური მიდგომა უნდა, ინდივიდუალურად უდგებით. პატარას არის ასაკშიც, მაგრამ მაინც ბევრი მუშაობა ჭირდება ფსიქიკურად, არ უნდა დავსაჯოთ, არ უნდა შესდომებზე უნდა გამოვასწორებინო და არ უნდა დავცინოთ, ასე რომ ყველას ვხდით ძმურად, მეგობრულად ბავშვებს ერთმანეთში და ძალიან რა ვიცი, გვისმენენ, მონდომებულები არიან და რასაც ვასწავლით ითვისებენ ბავშვები. ქართული ჭიდაობა არის თითქმის ყველა ჭიდაობის ანბანი და გასაგები. მსოფლიოში 500 ჭიდაობის სახეობა არის, სხვადასხვა ქვეყნებს 2, 3, 4, 5 ჭიდაობის სახეობები აქვთ. ყველა ჭიდაობის სახეობების ფედერაციები აღიარებენ, რომ ქართული ჭიდაობა არის ყველა ჭიდაობის ანბანი და გასაგები. ქართული ჭიდაობა პირველი საუკუნიდან მოდის, ხალხური შექმნილია ქართული ჭიდაობა და არაერთი კაცი შექმნილი. საუკუნეები ვითარდებოდა და როგორც სპორტის სახეობა 1900-იან წლებში დასაწყისში ჩამოყალიბდა 1929 წელს და 28 წელს დაიწყო პირველი საქართველოს ფალავნობა და მის მერე დღემდე ყველა წელი დასტარდება საქართველოს ფალავნობები. როგორც აჭარაში, ისე საქართველოს მასშტაბით ტარდება საერთაშორისო ტურნირები ქართულ ჭიდაობაში. ჩვენი ბათუმის სპორტული ცენტრის მოჭიდავეები, სპორტსმენები იღებენ მონაწილეობას და გარკვეულ შედეგებს აღწევენ. ეხლა არის კიდევ მალე ახლო მომავალში ბათუმში ტარდება მსოფლიოს პირველობა ქართულ ჭიდაობაში, სადაც ჩვენი ორი მოსწავლე იღებს მონაწილეობას მსოფლიოს პირველობაზე. შემახალგაზრდობაში ჩვენ ჭიდაობდით ნახერხზე, მაშინ არ იყო დიდი ფუფუნება დარბაზების და საჭიდაოლეების, სხვა ფიზიკური ვარჯიშებისთვის ინვენტარი. მადლობა ღმერთს, დღეს ყველაფერი გვაქვს, მადლობა ბათუმის სპორტულ ცენტრს, მადლობა ბათუმის მერიას, რომ შეგვიქმნა ეს ინფრასტრუქტურა, სპორტული დარბაზი, თავისი ყველანაირი ინვენტარით აღჭურვილობით. საომავლოდ უნდა იყოს ძალიან ბევრი სექციები ქართული ჭიდაობის გახსნილი, ბევრი საჭიდაო მოედნები, სადაც იქნება ხშირი ჭიდაობები, მარტო ქალაქში არა, ეხლა აჭარის ყველა რაიონში და საქართველოს უამრავ მუნიციპალიტეტში ქართული ჭიდაობის სექციები არის. ჩემი სურვილი იქნება უფრო მეტი იყოს, უფრო მეტი ახალგაზრდობა ჩაებას ქართული ჭიდაობის ვარჯიშებში და შესაბამისად პარალელურად განვითარდეს და ამით განვითარდება ამ ქმედებით ევროპაში და მსოფლიოში ქართული ჭიდაობა. ქართული ჭიდაობა 2018 წელს იუნესკომ მიიღო არამატერიალური ძეგლის სტატუსი მიანიჭა. ეს თლათ უბედნიერესი მომენტი იყო ჩვენი ქართველებისთვის და ქართველი ერისათვის. ყველა
ადამიანისათვის, ყველა ახალგაზრდისათვის. ეს უკვე ჩამოყალიბდა საერთაშორისო ფედერაცია ქართულ ჭიდაობაში, სადაც შარშან ჩატარდა მსოფლიოს ჩემპიონატი თბილისის ცირკში, შემდეგ საბერძნეთში ჩატარდა ევროპის პირველობა, ეხლა წელს მსოფლიოს პირველობა აგვისტოში ბათუმში ტარდება და 50 ქვეყანაში არის ქართული ჭიდაობის ფედერაციები უკვე დღესდღეობით გახსნილი. შარშან გადავწყვიტე ერთი მისაბაძი პიროვნება არის საქართველოს სოციალური ლეგენდა ალექსი დავითაშვილი, საქართველოს რვაგზის ფალავანი, რომელიც ევროპას და მსოფლიოს ვეტერანებში ძიუდოს ჭიდაობს და 8-ჯერ გახდა მსოფლიოს ჩემპიონი და ეხლა ნოემბერში მე-9-ით მიემგზავრება საჭიდაოდ. ალექსის მიუბაძე და დავიწყე შარშან ვარჯიში ძიუდოში, ცხოვრებაში ძიუდო არ მიჭიდავია. ვარჯიში დავიწყე და საქართველოს პირველობა ვიჭიდავე შარშან, მე-3 ადგილზე გავედი, ევროპის თასი ვიჭიდავე, მე-3 ადგილზე გავედი, წელს ევროპის თასი ვიჭიდავე, მე-2 ადგილზე გავედი, ფინალში ცნობილმა სპორტსმენმა ნესტორ ხერგიანმა მომიგო, ოლიმპიურმა პრიზიორმა. ვეტერანებს შორის ქართულ ჭიდაობაში არის გორში ბაზანდარაშვილის ცნობილი კარგი მოჭიდავის ბაზანდარაშვილი ბაზანდარაშვილის სახელობის ტურნირი. იქ უნდა ვიჭიდაო ქართული ჭიდაობა აგვისტოს დასაწყისში და 3 ნოემბერს საფრანგეთში არის ძიუდოში ვეტერანებში მსოფლიოს პირველობა და იქ ვაპირებ წასვლას ვემზადები აქტიურად, რომ მსოფლიოს პირველობაზე შედეგი გავაკეთო. მშობლებს მოუწოდეთ, რომ ქართულ ჭიდაობაში შემოიყვანონ ბავშვები, რამე თუ ჩვენი ეროვნული სპორტის სახეობაა, ჩვენი ეროვნული სიმდიდრეა, ჩვენი ეროვნული საუნჯე ქართული ჭიდაობა იუნესკომ აღიარა და არამატერიალური ძეგლის სტატუსი მიანიჭა. ამისთვისაც საინტერესოა მშობლებისთვის, რომ ასეთ ლამას საჭიდაოზე შეიყვავენ თავის შვილებს. იქიდან რომ ძალიან ბევრი ლეგენდარული სპორტსმენები არიან ქართული ჭიდაობიდან, ძიუდოში, სამბოში, აი იმათ რომ დაემგვანონ ქართული ჭიდაობიდან მათი შვილები, თუ კიდე დიდი ტიტულოვანი ჩემპიონები არ გახდებიან, იქნებიან ჩამოყალიბებული ჯანმრთელი ვაჟკაცები.